მოხარული ვართ რომ ხართ ჩვენი მედია ორგანიზაციის სტუმარი. თქვენ ბრძანდებით უკვე მერობის კანდიდატი და ფაქტობრივად ხართ ასე ვთქვათ ახალბედა პოლიტიკაში. თავს როგორ გრძნობთ ამ ამპლუაში? გამარჯობათ, მოგესალმებით. პირველ რიგში გილოცავთ გიორგობას, ამ წვინვარლი დღესასწაულს. მინდა გითხრათ, რომ არასოდეს ჩემი ცხოვრება არ დამიგეგმავს, არ გადამიდგა დაუგეგმავი ნაბიჯები ჩემს ცხოვრებაში, შესაბამისად არც ის ნაბიჯია დაუგეგმავად გადადგმული და შესანიშნავად გრძნობ თავს ამ ამბულოში. ძალიან კარგი. გავაცნოთ ახლა თქვენი კანდიდატურა თელავის ფართო საზოგადოებას, მიუხედავად იმისა, რომ ვიცით, რომ თელაველი ბრძანდებით, როგორია თქვენი სამუშაო გამოცდილება, ბიოგრაფია, ასე ვთქვათ, რას გამოყოფთ თქვენი წარსულიდან? ანუ ჩემი მოკლე ბიოგრაფიული ექსკურსი, ხო? დავიბადე ქალაქ თელავში, დავამთავრე პირველი მივიღე საშუალო განათლება თელავის პირველ საშუალო სკოლაში. შემდეგ გავაგრძელე სწავლა თბილისში, 6 წლით დავტოვე ჩემი ქალაქი, სადაც დავეუფლე ექიმის სპეციალობას, მიუხედავად იმისა, რომ ჩავაბარე ზოგადად სალიცენზიო გამოცდები, პროფესიით არ მიმუშავია, ჩემი თავი უფრო მენეჯმენტში. 2003 წელს დავიწყე მუშაობა კომპანია ავერსი ფარმაში, 8 თვის განმავლობაში მუშაობდი სამედიცინო წარმომადგენლად კახეთში ამ კომპანიის, დავწინაურდი ამავე კომპანიაში 8 თვეში და დავინიშნე კახეთის რეგიონალურ სამედიცინო წარმომადგენლად. შესაბამისად, ამ პოზიციაზე მომავხდი კონკურსის წესით. მეორე სამსახური, რომელიც უწყვეტი სტაჟით გადავედი მეორე სამსახურში, ეს კომპანია ბილაინი, თელავის ფილიალის დირექტორი, ამ პოზიციას ვიკავებ. დღეს ვიმყოფები შვებულებაში, ჩემს კუთვნილ შვებულებაში ამ კომპანიაში. შესაბამისად, ეს ჩვენი პოზიცია არის ჩვენი ოფისი არის რეგიონალური ოფისი და მომსახურებით რასაც ორივე ჩემი სამსახურებრივი გამოცდილება არის აბონენტთა მომსახურება და მომხარებელთა მომსახურება და ეს გამოცდილება მაქვს საკმაოდ ბევრი მიღწევები ჩემს კომპანიაში. ჩვენი ფილიალი როგორც ერთი ასევე წინა სამსახურში არასოდეს არ ყოფილა ბოლო ადგილზე ქვეყნის მასშტაბით მოგეხსენებათ ორივე კომპანია მთელი ქვეყნის მასშტაბით აწარმოებს კომერციულ ოპერაციებს. გასაგებია, თქვენ ესე იგი გაქვთ გამოცდილება მენეჯმენტში, პროფესიით ხართ ექიმი. ეხლა გითხარით, როგორ მოხვდით პოლიტიკაში და რამ განაპირობა ის, რომ თქვენ არჩევანი ამჯერად უკვე პოლიტიკაზე შეაჩერეთ? პოლიტიკაში მოგეხსენებათ გაგცემთ პასუხს კითხვაზე. მე მეგობრობ პარტიის ქართული ოცნების პარტიის თავმჯდომარესთან ბატონ პაატასთან გიორგობიანთან. მე როგორც ვიცი, 4 კანდიდატურა განიხილებოდა ამ პოზიციაზე. პაატამ იცოდა ჩემი გამოცდილება ამ სფეროში, ზოგადად მენეჯმენტში, როგორც მიცნობდა როგორც მეურნეს. გამომდინარე აქედან მთხოვა მასთან გასაუბრება და მკითხა ჩემური ხედვები ქალაქის განვითარების, რაზეც ვისაუბრეთ ჩვენ საკმაოდ ფართოდ და შეირჩა ჩემი კანდიდატურა პაატას მიერ, ბატონ პაატას მიერ. შესაბამისად, მან წარუდგინა ჩემი კანდიდატურა პარტიას, საბოლოო ჯამში პარტიამ მიიღო ერთობლივი გადაწყვეტილება ჩემი კანდიდატურის დასახელების შესახებ. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ამდენ კონკურენციაში, ასე ვთქვათ, მე ვიცი რომ ბევრი სხვა საინტერესო კანდიდატიც იყო განხილული. მთავარი პრიორიტეტი და პლუსი, რაც თქვენ შემთხვევაში იყო, რა არის, რის გამო უნდა მოგცეთ თელაველმა ამომრჩეველმა თქვენ ხმა? გაგცემთ პასუხს კითხვაზე. მე ეს პოზიცია წარმომიდგენია უფრო უპირატესად როგორც მენეჯერის და მეურნეს პოზიცია და ვინაიდან საკმაოდ დიდი გამოცდილება მაქვს ამ სფეროში, თან მოვდივარ მომსახურების სფეროდან და შესაბამისად ეს სფერო არის ის სფერო, რომელშიც უნდა ემსახურო ხალხს, ფართო საზოგადოებას. მე დარწმუნებული ვარ ჩემს გამოცდილებაში, ჩემს უნარებში, რომელიც დავაგროვე, შესაბამისად ამის საფუძველზე ვფიქრობ, რომ აგრეთვე პროგრამით, პრობლემების ჩემებური ხედვით, პროგრამით რომელიც მიმაჩნია ამ პრობლემების გადაჭრა, თუ როგორ უნდა გადაუჭრა არსებული პრობლემები, მე ვფიქრობ, რომ მე მაქვს რაღაც გარკვეული უპირატესობები აქედან გამომდინარე.
ბატონო პაატა, პირველ რიგში პრობლემების გამოკვეთა, როდესაც დაიწყეთ ამ შემთხვევაში ჩვენ მომსწრევართ იმის, რომ უკვე ახალი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებით ახალი კოდექსით მოხდება ქალაქ თელავის მართვა. ანუ ის გამოეყოფა მუნიციპალიტეტს და ქალაქი იქნება ცალკე ტერიტორიული ერთეული, ადმინისტრაციული ერთეული. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ამ ქალაქის მართვა, შესაბამისად ახალი თვითმმართველობის კოდექსის შესაბამისად თუ გაეცანით ამის დრო თუ გქონდათ, იმიტომ რომ ძალიან ფორსირებულ რეჟიმში წავიდა ეს სწრაფად თქვენი საარჩევნო კამპანია, ეგეც მესმის, მაგრამ თუ გქონდათ თქვათ იგივე საუბარი, იგივე თქვათ ამ თემასთან დაკავშირებით ინტერესი, იმიტომ რომ ფაქტობრივად ქალაქ თელავის მერი იქნება ერთ-ერთი ყველაზე უფრო უმაღლესი გადაწყვეტილების მიღები პირი. შესაბამისად ის პრობლემები, რომელზეც თქვენ საუბრობდით, ხო, და მე არ ვიცი კონკრეტულად რომელ პრობლემებს გულისხმობთ. კარგი იქნება რომ დავასახელოთ ეს პრობლემები და შემდეგ როგორ ხედავთ ამ პრობლემების გადაჭრის გზებს, მოკლედ რომ შევაჯამოთ. გაგცემთ პასუხს კითხვაზე. მოგახსენებთ რომ მე რა თქმა უნდა თქვენ სწორად აღნიშნეთ რომ მე საკმაოდ ფორსირებულ რეჟიმში წარმართავ ჩემს წინასაარჩევნო კამპანიას. ჩემი პროგრამა მზადების პროცესია და მე უფრო კონკრეტული გზავნილები მინდა გავუკეთო ჩემს ამორჩეველს, ჩემს თანაქალაქელებს, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმაზე რომ მე პრობლემებზე არ მუშაობ, მე არ მაქვს მოძიებული არსებული პრობლემები, არ მაქვს ხედვები კონკრეტული პრობლემების გადაჭრის, მე შემიძლია შევეხო ზოგადად ამ პრობლემებს. აი მთავარი პრობლემები რომ გამოვყოთ. მთავარ პრობლემებს გამოვყობთ, ეს არის დასაქმება, რა თქმა უნდა, ზოგადად ქვეყნის მასშტაბით, დასაქმების კუთხით ჩვენ მე პირადი ნაცნობობა მაკავშირებს რამოდენიმე კომპანიასთან, რომელიც აპირებს თელავის ბაზარზე შემოსვლას, ეს არის ერთი კომპანია, ეკოლოსი, ასეთი სახელწოდებით, რომელიც აწარმოებს წყლის გამწვედი ნაგებობების მშენებლობას, სტარტს იწყებენ 50 ადამიანის დასაქმებით და კომერციული ოპერაციების კარგად განვითარების შემთხვევაში აპირებენ სამუშაო ადგილების გაზრდას 300 სამუშაო ადგილამდე. ჩემის აზრით, თელავისთვის საკმაოდ დიდი წარმოებაა და მასშტაბურობით საკმაოდ დიდი მასშტაბია საწარმო, რომელიც დაასაქმებს 300 ადამიანს. აგრეთვე შემოდის საკმაოდ მსხვილი ინვესტორი ღვინის ქარხნის სახით, რომელიც აპირებს ამ ქარხნის აშენებას, მოიაზრება 150 სამუშაო ადგილზე. ეს რაც შეეხება ღვინის კომპანია იგულისხმება? არსებული ღვინის კომპანია, რომელსაც არ აქვს საკუთარი ქარხანა და წარმოება, ამ ეტაპზე იჯარით სხვადასხვა ქირაობს სხვადასხვა ღვინის ქარხნებს და იქ აწარმოებს თავის პროდუქციას, აპირებენ წარმატებით განახორციელეს თავის კომერციული საქმიანობა და შესაბამისად აპირებენ თავის წარმოების გაკეთებას. ეს ზოგადად რაც შეეხება დასაქმების კუთხეს, დასაქმების კუთხით აგრეთვე მოვიაზრებ ტურიზმის უდიდეს პოტენციალს, რომელიც გააჩნია ქალაქ თელავს, ეს არის როგორც ღვინის ტურიზმი, აგრეთვე მე ვფიქრობ და ჩემი ერთ-ერთი პრიორიტეტია ბატონის ციხის რეაბილიტაცია, რომელიც უშუალოდ იქნება მიმმული ტურისტულ სფეროს განვითარებაზე ქალაქში, შესაბამისად ესეც უზრუნველყოფს დამატებით სამუშაო ადგილების შექმნას. აგრეთვე თელავში ძალიან პრობლემატურია წყალმომარაგების პრობლემა, რომელიც იცით თქვენ რომ დღესდღეობით 20-25% მიეწოდება ქალაქისთვის საჭირო წყალი თელავს. აქედან გამომდინარე ჩვენ ვიცით რა გზებით მარაგდება, მოძიებული მაქვს, ვიცით რა გზებით მარაგდება წყლით თელავი, ორი გზა არსებობს, ერთი ეს ნაჯური წყლები, ესეთი რო ვთქვა და მეორე ჭაბურღილები, ჩვენ გვაქვს გამოკვეთილი პრიორიტეტები, რომელი მიმართულებით შეიძლება დავტვირთოთ განვითარება წყალმომარაგების და როგორ უნდა მივიყვანოთ 100%-იან მომარაგებამდე წყლის. ასევე ამაში წყალმომარაგებაში პრობლემა არის წყლის დანაკარგი წყალსადენის, რომელიც აგრეთვე საჭიროებს რეაბილიტირებას. აგრეთვე კანალიზაციის პრობლემა საკმაოდ პრობლემატურია ქალაქ თელავში. ზოგიერთ ნაწილში ფეკალიები ჩაედინება სარწყავ არხში, რომელიც ქმნის ანტისანიტარიას, აგრეთვე თელავის გარეთ ეს თელავის ფეკალური მასები მიედინება ღია სადენის სახით მდინარე ალაზნის მიმართულებით და წვიმის მოსვლის შემთხვევაში უბრალოდ გამტარუნარიანობა აღარ ყოფნის ამ არხს და ხშირად ხდება ამ მასების გზის სავალ ნაწილზე გადმოდინება. აგრეთვე ის სადენი, სადაც მიედინება გამტარი არხი მიდის ადამიანების ნაკვეთებზე, იქ სადაც ადამიანებს მოყავთ მოსავალი, იკვებებიან, ხშირად ეს ადამიანებისთვის ერთ-ერთი სარჩოს მოსაპოვებელი საშუალებაა. აგრეთვე პრობლემა სპორტი, რომელიც ფაქტიურად
არ არსებობს ქალაქში, როგორც გამაჯანსაღებელი, ასევე პროფესიულ დონეზე. ახალგაზრდების ჩართულობა, გაართობის ცენტრების მოწყობა ქალაქში და ბევრი კიდევ საკმაოდ ბევრი პრიორიტეტული საკითხი, რომელიც აგრეთვე წარმოდგენილი იქნება ჩემს წინასაარჩევნო პროგრამაში. გასაგებია. ბატონ პლატონ, თითქმის ყველა ძირითად საკითხს შეეხეთ, რომელიც ახლა თქვენ ჩამოთვალეთ. მე მაინტერესებს, როგორ მიხვედით ამ პრობლემებამდე. ეს თქვენი უკვე გამოცდილი, ასე ვთქვათ, რაღაც ცხოვრებისეული გამოცდილება, იგივე რაზეც საუბრობენ მეზობლები, მეგობრები, აქედან შეაგროვეთ ინფორმაცია, თუ ამ შემთხვევაში უკვე კვლევის შედეგებს დაეყრდენით. ანუ როგორ გამოიტანეთ ეს ანალიზი, როგორ გააკეთეთ? გეტყვით, რომ მე დავიბადე, გავიზარდე და ვაგრძელებ ცხოვრებას ქალაქ თელავში. გამომდინარე აქედან მყავს უამრავი ნაცნობი მეგობარი, მშობლების მეგობარი, თანამშრომელი და ასე შემდეგ, რომლებსაც ყველას ჩემთან ერთად უწევთ ამ კონკრეტული პრობლემებთან კონტაქტი და ურთიერთობა, რომელიც მე ჩამოვთვალე. აგრეთვე შესაბამისად დავიწყე კონკრეტული პრობლემების მოძიება, მოკითხვა იმ პრობლემის, რომლებიც ზოგიერთი არ ვიცოდი ზოგიერთის შესახებ, გეტყვით პირდაპირ. შესაბამისად, ხოლო რაც შეეხება გადაჭრის გზების ჩემულ ხედვებზე, მე მქონდა კონსულტაციები რიგ პრობლემებზე სპეციალისტების ჯგუფთან, კომპეტენტური ადამიანების ჯგუფთან და გარკვეული მოსაზრებები ამ პრობლემების გადაჭრის შემიქმნა ამის შედეგად. ძალიან კარგი. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან თანამშრომლობა არასამთავრობო სექტორთან, მედია ორგანიზაციებთან. ვფიქრობ, რომ ეს გამოცდილება და ეს ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული უკვე ნება იქნება თქვენი საარჩევნო კამპანიის, არა მხოლოდ დღევანდელი კამპანიის ნაწილი, არამედ საომავლოთაც ამას გაითვალისწინებთ. თქვენ შეეხეთ რამდენიმე მნიშვნელოვან პრობლემას, მაგრამ მე მინდა ვკითხოთ კონკრეტულად იმ საკითხების შესახებ, რაც მოსახლეობას ძალიან აინტერესებს ქალაქ თელავში. ჩვენმა ორგანიზაციამ გააკეთა ჟურნალისტური გამოძიება საბავშვო ბაღებში კვების პრობლემების შესახებ. კერძოდ, ეს ბაღები, როგორც მოგეხსენებათ, იყო მუნიციპალური, ეხლაც ალბათ შესაბამისად მუნიციპალური იქნება. ეს ცვლილებები ალბათ თქვენთან ერთად უნდა გავიაროთ, მაგრამ ამის მიუხედავად ძალიან პრობლემური საკითხებია ბავშვთა სააღმრთელო დაწესებულებებში არა მხოლოდ კვების, არამედ ჰიგიენის, ინფრასტრუქტურის და ასე შემდეგ საკითხები. როგორ ფიქრობთ აი ამ საკითხების მოგვარება? კონკრეტულად არის თუ არა თვითმმართველობის კომპეტენცია და რა შეიძლება თქვენ გააკეთოთ, თქვენი ხედვა როგორია ამ მიმართულებით? გაგცემთ პასუხს გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი ბავშვები არის ჩვენი მომავალი იგივე, ეს არის ჩვენი საზოგადოების უმნიშვნელო ყურადღების უმნიშვნელოვანესი ნაწილი. შესაბამისად, ჩვენი კომპეტენციების ფარგლებში მაქსიმალურად იქნება ყურადღება დათმობილი იმ სექტორში არსებული პრობლემების გამოსასწორებლად, მკაცრი კონტროლი ჩვენი კომპეტენციებიდან, რა თქმა უნდა, გამომდინარე და შესაბამისად ჩვენ შევეცდებით, რომ შევქმნათ მაქსიმალურად კომფორტული გარემო და დაცული გარემო ჩვენს მომავალს, ანუ ჩვენს ბავშვებს. დიახ. თქვენ წეგან შეეხეთ თელავის როგორც ტურისტული ქალაქის პოტენციალს, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი შემოსავლისთვის, ახლა მენეჯერი ბრძანდებით და მე ვფიქრობ, რომ კარგად გექნებათ უკვე გააზრებული, თქვათ ის წყაროები, რა წყაროებითაც შეიძლება რომ ქალაქი განვითარდეს, ხო? ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი ახსენეთ ბატონის ციხე, რომელიც ამდენი ხნის განმავლობაში რაღაც პრობლემებთან იყო დაკავშირებული, მის დასრულება და იმედი გვაქვს, რომ ეს დასრულდება. ის საკითხები, რომელიც არის თვითმმართველობის გადასაწყვეტი, აქ გასაგებია, რომ თქვენი კომპეტენტურობა, თქვა თქვენი ჩართულობა შესაძლებელია შედეგის მომტანი იყოს, მაგრამ როდესაც საერთო ეროვნულ საკითხებს ეხება, ამ შემთხვევაში ხდება ხოლმე პირდაპირ მნიშვნელობით ინტერესთა კონფლიქტი გარკვეულწილად, იმდენად რამდენადაც შეიძლება თელავისთვის რაღაცა იყოს მისაღები, როგორც ქალაქისთვის, მაგრამ ამ შემთხვევაში ხდება ხოლმე, რომ მოსახლეობის აზრი ნაკლებად არის ხოლმე გათვალისწინებული. თუნდაც ბოლო შემთხვევა, როდესაც ფასადი ქალაქ თელავის თეატრის, რომელიც არის კულტურული კერა აღმოსავლეთ საქართველოში და განსაკუთრებით კახეთის რეგიონში, დარჩა ისე, რომ მოსახლეობა ძალიან უკმაყოფილოა ამ საკითხით და მე ვიცი, რომ კვლევების ჩატარდა შეიძლება თქვენც გაქვთ ეს ინფორმაცია. აი თქვენ როგორ უდგებით, როგორ უნდა მოხდეს ასეთი ტიპის საკითხების გადაჭრა? ერთპიროვნულად, ერთმნიშვნელოვნად თუ ეს უნდა იყოს უფრო ღია, გახსნილი დიალოგის და რაღაცა კონსენსუსის საფუძველი? თვითმმართველობის არჩევნები და თანამედროვე მოდელი ეს არის უნიკალური შანსი თანამედროვე ევროპული მოდელის დანერგვის მმართველობაში და ეს რასაც ნიშნავს მონაწილეობით დემოკრატიას. მე ამაში გულისხმობ, სადაც საზოგადოება მაქსიმალურად იქნება ჩართული ყველა პროცესში, შესაბამისად იგივე თელავის თეატრიც არ იქნება გამონაკლისი, მე მაქვს ჩემი ხედვა, რა თქმა უნდა,
ფართო მასას და პიროვნულად როგორც მე არ მომწონს დღეს თელავის თეატრის იერსახე შესაბამისი სამსახურის მიერ ჩემს მიერ უშუალოდ იქნება გამოცხადებული კონკურსი შერჩეული და გამოვლენილი იქნება პირობითად 2 ან 3 გამარჯვებული პროექტი რომელთაც შევთავაზებთ თელავის მოსახლეობას და მათთან ერთად ავირჩევთ ისეთ პროექტს როგორი თეატრიც უნდა ქალაქს რომ კონდეს დიახ, დიდი მადლობა. ბატონ პლატონ, ძალიან მნიშვნელოვანია თელავისთვის, აი წეგან ვახსენეთ ჩვენ შემოსავლები და უკვე ალბათ გააზრებულის გექნებათ რეალურად ამ ქალაქის სასიცოცხლო წყაროები რა არის და ერთ-ერთი დამეთანხმებით ალბათ სასიცოცხლო წყარო არის თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტი, რომელიც ამ ქალაქის სიცოცხლის ერთ-ერთი რესურსია, ხო? პრობლემები საკმაოდ დიდია ამ უნივერსიტეტში მოგეხსენებათ სტუდენტების რიცხოვნება, მცირდება, ასე ვთქვათ. აი თუ გიფიქრიათ, ვთქვათ, აი როგორ ფიქრობთ, მიუხედავად რომ დამოუკიდებელი ინსტიტუცია უნივერსიტეტი, ხო? რამდენად შეიძლება თვითმმართველობა ჩართული იყოს სტუდენტურ ცხოვრებაში, ხელი შეუწყოს სტუდენტების ინიციატივებს და მათ ჩართულობას თვითმმართველობის საქმიანობაში. თუ იქნებით ღია ესეთი ინიციატივების მიმართ, რაც ახალგაზრდებს ექნება. რა თქმა უნდა, ახალგაზრდების ინიციატივების მიმართ ვიქნები ღია, აგრეთვე რაც შეეხება საკმაოდ ჩვენს ქვეყანაში ზოგადად განათლების დონის ამაღლება ყოველ ჩვენი მთავრობის პრიორიტეტია. და აგრეთვე შემდგომი მათი დასაქმება კიდევ რაც შეეხება თელავის უნივერსიტეტს მე მზად ვარ რომ მივაწოდო ჩემი ხედვები ამ უნივერსიტეტის განვითარების ჩემი აზრით უნდა იყოს პრიორიტეტული ფაკულტეტები თელავის უნივერსიტეტში ჩემი ხედვით რა თქმა უნდა რომლებიც იქნება მორგებული ჩვენი რეგიონის და ჩვენი ქალაქის სპეციფიკასთან ანუ იმ სპეციალისტების უპირატესად უფრო მეტად გაკეთებული აქცენტები იქნება ჩემი აზრით შეთავაზებით იმ სპეციალისტების მომზადებისთვის, რომელიც ჭირდება ჩვენს რეგიონს იმისათვის, რომ ჩვენ მაქსიმალურად გქონდეს იმის საშუალება, კარგად განათლებული ახალგაზრდობა, შემდგომ ვიზრუნოთ მათ დასაქმებაზე, ზოგადად ახალგაზრდების დასაქმება მოგეხსენებათ პრობლემატური საკითხია ჩვენს ქვეყანაში და ჩვენს ქალაქშიც და რეგიონშიც. მე მაქვს მაგის ხედვა გარკვეული გამომდინარე იქიდან ბიზნესმენად მოვდივარ და ვიცი რას ნიშნავს ახალგაზრდის დასაქმება. ყველა დამსაქმებელი ითხოვს და ყველა დამსაქმებელს უნდა გამოცდილი კადრი. შესაბამისად, თუ ადამიანს არ მიეცეს საშუალება იმან რომ გამოცდილება შეიძინოს, ხო, ის ყოველთვის დარჩება დაუსაქმებელი და მისი თეორიული ცოდნა იქნება გაუმყარებელი პრაქტიკულით, რაც მივა აბსოლუტურ რეგრესამდე მისი გამოცდილების და ცოდნის, რომელიც მან წლების განმავლობაში შეიძინა და ცდილობდა რომ შეეძინა. ამიტომ ჩვენ შევეცდებით რომ მაქსიმალურად გაუხსნათ მათ კარი ასპარეზისთვის, რომელ ასპარეზიც მათ შეუძლია დაამტკიცონ ის, რომ აბსოლუტურად კმენთუნარი არიან და არანაკლებად და გამოავლინონ თავის შესაძლებლობები მაქსიმალურად. ძალიან კარგი. ბატონ პლატონ, ახლა მე გეტყვით თქვენ ახალ ინიციატივას სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტი. ეს არის ინსტიტუტი, რომელიც თბილისში ფუნქციონირებს და მისი ხელმძღვანელი გახლავთ ია ანთაძე, ქალბატონი ია ანთაძე, გეცოდინებათ ალბათ ეს ადამიანი, როგორც სამოქალაქო საზოგადოების ერთ-ერთი აქტიური წარმომადგენელი. ამ პროექტის ფარგლებში, რომელიც თელავის უნივერსიტეტში მიმდინარეობს, ახალგაზრდებს აძლევენ საშუალებას, რომ თვითმმართველობას შეთავაზონ თავიანთი ინიციატივები და ეს ბლოგებში ასახონ. ჩვენ მოგაწვდით ამ ინიციატივებს და რასაკვირველია თუ კი თქვენ დაინტერესდებით ამ ინიციატივებით, თქვენ საარჩევნო კამპანიაში შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს ინიციატივები როგორც ახალგაზრდებისათვის ძალიან მნიშვნელოვანი და შემდგომში თუ კი მოხდება თქვენი არჩევა ქალაქის მმართველობაში, თქვენ ეს უკვე დაანერგოთ და გამოიყენოთ რეალობაში. რა სიტყვით ამ შეთავაზებაზე? შეთავაზებაზე აუცილებლად დავთანხმდები, გამომდინარე იქიდან მე მოგახსენეთ, რომ თანამედროვე მოდელი თვითმმართველობის არის ნიშნავს საზოგადოების მაქსიმალურ ჩართულობას ქალაქის აღმშენებლობის პროცესში და ვინაიდან სტუდენტობა საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილია საზოგადოების, მათთვისაც ვიქნებით ჩვენ ყოველთვის ღია. ანუ ამ ინიციატივებს მოისმენთ, მიიღებთ და რა თქმა უნდა. გვაძლევთ ამის პირობას. გაძლევთ, რა თქმა უნდა, გამერთმუნეთ. კარგი, შეგიკითხებით, ეს პროგრამა, თქვენი საარჩევნო პროგრამა, რაღაც ნაწილზე უკვე ისაუბრეთ, მაგრამ თუ გაქვთ უკვე ჩამოყალიბებული წერილობითი სახით და აი საარჩევნო პროგრამა, რასაც შეთავაზებთ ამ მომრჩეველს. კონკრეტული საარჩევნო პროგრამა, როგორც მოგახსენეთ, არის მზადების პროცესში და როგორც კი იქნება დასრულებული, აუცილებლად გაგაცნობთ როგორც თქვენ, ასევე საზოგადოებას და ამომრჩეველს და ჩემს თანაქალაქელებს. ძალიან დიდი მადლობა. ეხლა მეორე ნაწილი გულისხმობს უფრო ახლოს გავაცნოთ თქვენი პორტრეტი საზოგადოებას, პირადად თქვა თქვენი ცხოვრება, როგორია თქვენი ოჯახური მდგომარეობა, ინტერესები, რა ჰობი გაქვთ, ამაზე რომ მოგყვათ. ჩემი ოჯახური მდგომარეობა ვარ უცოლო.
რო გითხრა თავისუფალი დროის დეფიციტს განვიცდი და არც მიყვარს თავისუფალი დროის ქონა, იმიტომ რომ ჩემი აზრით ახალგაზრდა ადამიანი მაქსიმალურად უნდა იყოს არ აქვს ახალგაზრდა ადამიანს დასაკარგი თავისუფალი და გასაფლანგი თავისუფალი დრო და მე ამით ვიქნები მაგალითი ნებისმიერი ახალგაზრდისთვის ჩემს ქალაქში ჰობი ჩემი არის კითხვა რა ვიცი რა მოგახსენოთ ამის კონკრეტული კითხვა და გაგცემთ პასუხი რადგან კითხვა თქვენი ჰობი თქვენი საყვარელი ავტორი რომ მითხრათ ვინ არის მიხეილ ჯავახიშვილი და რომელი ნაწარმოები არსენა მარაბდელი რატომ ცით მამის საყვარელი მწერალი იყო მიხეილ ჯავახიშვილი და განსაკუთრებულად უყვარდა ეს ნაწარმოები და ისეთი შემოთავაზებით შემოთავაზა მამამ თავის დროზე ეს წიგნი დასაკითხად რომ მეც ალბათ სხვა კუთხით განსაკუთრებული კუთხით შევხედე ამ ნაწარმოებს და იმიტომ იმის მერე ჩაჯდა ჩემს დიახ. სხვა ხობი არ გაქვთ კითხვის გარდა. აი თავისუფალ დროს როგორ ატარებს მაგალითად თელავის მერობის კანდიდატი და როდესაც იქნებით ქალაქის მერი, თქვენ რას გააკეთებთ იმისათვის, რომ თქვათ იყოს ჯანსაღი ცხოვრების წესი ახალისებული ქალაქ თელავში. ახსნეთ სპორტი, მაგრამ მხოლოდ სპორტს არ მოიცავს ჯანსაღი ცხოვრების წესი, ხო? ქალაქს გაცილებით მეტი დატვირთვალთ. რას აპირებთ? აი რა გინდათ რომ რა ოცნება გაქვთ ასე ვთქვათ თელავისთვის, რომელიც გინდათ რომ თქვენ პირადად განახორციელოთ? ზოგადი ოცნება თუ კონკრეტულ თელავისთვის ბატონის ციხის რეაბილიტაცია, რომელიც მე ვთვლი, რომ არის არამხოლოდ თელავის სახე, არამხოლოდ კახეთის სახე, არამედ მთლიანად საქართველოს სახე. ჩვენი უდიდესი ღირებულების მქონე კულტურული ძეგლი და ისტორიული ძეგლი. გასაგებია, ანუ თქვენ როგორც მერი თელავს შეთავაზებთ ყველას აბსოლუტურად, როცა პრეზენტაციას გააკეთებთ, რომ ბატონის ციხე იქნება. ეს არის ჩემი ოცნება. გასაგებია. ეხლა უფრო დავაპატარავთ ეს ოცნება და უფრო მარტივ იმაში რომ გამოვსახოთ, ასე ვთქვათ, მარტივ ფორმებში. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა აკლია თელავს? თუნდაც ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით, გარდა იმისა, რომ წყალი ასე შემდეგ, რაზეც უკვე ვილაპარაკეთ, ხო? კულტურული ცხოვრების განვითარების თვალსაზრისით, რისი გაკეთება შეიძლება? რა დეფიციტი არის, რომელიც ახალგაზრდებს აქვთ და უნდათ რომ თავიანთ ქალაქში კონდეთ და თქვენ თუ გაქვთ პირადად ესეთი ტიპის ოცნება, კიდე გავიმეორებ ამ სიტყვას. მოგახსენებთ რომ უამრავი პრობლემაა იმ პრობლემების გარდა რომელიც მე ჩამოვთვალე და რომელიც აუცილებლად იქნება მოყვანილი ჩემს წინასაარჩევნო პროგრამაში არ შევეხე გზებს და ასე შემდეგ არ დავკონკრეტდი ყველა პრობლემაზე გამომდინარე იქნა რომ მე მექნება იმის საშუალება რომ კონკრეტულად წარმოგიდგინოთ ყველაფერი და კონკრეტული გზავნილები როგორც თქვენ ისევე ჩემს თანაქალაქელებს აგრეთვე ახალგაზრდობას და მე ალბათ მაკლია რა თქმა უნდა უფრო მეტი გართობის საშუალება გართობას უფრო მეტი დასვენების საშუალება შეგვიძლია ეს ყველაფერი ერთად გავაკეთოთ, მაგრამ აუცილებლად ამას უნდა მიმოული კონდეს ისევ და ისევ ის რომ ახალგაზრდობის დასაქმება არის ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტული და პრობლემატური. შეიძლება გაიხსნას დღეს ძალიან ბევრი გასართობი ცენტრი, რომელიც რა თქმა უნდა, რომლის შენახვა საჭიროებს გარკვეულ ხარჯებს, ყველაფერს მოგეხსენებათ სახელმწიფო ვერ აიღებს თავის თავზე, ხშირ შემთხვევაში ამ გართობის ცენტრები წარმოდგენილია კერძო ბიზნესის სახით და თუ შემოსავალი არ აქვს კერძო ბიზნესს, დაიხურება ხო ელემენტარულად მარტივად რომ ვთქვათ და გახსნასაც ის აქტიურად აზრი არ აქვს შესაბამისად ადამიანი ის ახალგაზრდას უნდა კონდეს იმის საშუალება კონკრეტულად მივიდეს და კონკრეტულ გასართობ ადგილას და ცენტრში გაერთოს. ხოლო რაც შეეხება მუნიციპალიტეტის მიერ შეთავაზებულ სპორტის კუთხით, გამაჯანსაღებელი კუთხით, მე მაგალითად ვთვლი რომ თელავს აუცილებლად აკლია ბასეინი. დახურული აუზი. რა თქმა უნდა. ღია აუზი არის მაგრამ. რა თქმა უნდა. დახურული აუზი აკლია, რომელიც შეიძლება რომელიც აუცილებლად უნდა ვიზრუნოთ და რა თქმა უნდა უნდა ვიზრუნოთ იმაზეც რომ მას კონდეს ისეთი შეღავათიანი ფასი რომ ადამიანებმა შეძლონ იქ მისვლა და ცურის როგორც დაუშვათ გამაჯანსაღებელი დონით ისევე პროფესიულ დონეზე დაუფლება. ასევე აკლია სპორტულ გამაჯანსაღებელი კომპლექსიც. რა თქმა უნდა, სპორტულ გამაჯანსაღებელი და ასე შემდეგ, ისეთი რამეც არ არის. სპორტულ გამაჯანსაღებელი კომპლექსები გეტყვით რომ შეიძლება არის, მაგრამ არ არის ისეთი სტანდარტებით და სახით წარმოდგენილი, რომელიც უნდა აკმაყოფილებდეს თანამედროვეობას და საუკუნეს, რომელშიც ვიმყოფებით.
კარგით, ბატონო პლატონ, აი რაში ხედავთ თქვენ თელავის როგორც ქალაქის გამდიდრების, აი სიმდიდრის მთავარ წყაროთ, ხო? იგივე როგორი იქნება თქვენი ურთიერთობა კერძო ბიზნესთან, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და იგივე უცხოეთში ალბათ ხართ ნამყოფი ბევრი ქალაქებში, ძალიან კარგი გამოცდილება ადგილობრივი თვითმმართველობის, მერიის და კერძო ბიზნესის თანამშრომლობით ეწყობა სხვადასხვა ტიპის ფესტივალები, ღონისძიებები და თუნდაც ის რაზედაც თქვენ ახლა საუბრობდით, ეს არის ერთ-ერთი კარგი საშუალება რომ შეივსოს ეს არსებული ნაპრალი, ასე ვთქვათ და ახალგაზრდებს კონდეთ ინტერესი და სურვილი რომ იყვნენ თავიანთ ქალაქში. უდიდეს პოტენციალს, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ, როგორც გითხარით, ხედავ მე ტურიზმის განვითარებაში, მაგრამ ეს არ გამორიცხავს იმას, რომ თელავს აქვს ნაკლები პოტენციალი და არ შეიძლება აქ გაიხსნას სხვადასხვა წარმოება და საწარმოო. ჩემს დადებით მხარედ ვთვლი იმას, რომ მე მოვდივარ ბიზნესიდან და მე ვიცი ბიზნეს თუ რა ენაზე უნდა ველაპარაკო, თუ როგორ უნდა შევძლო მათი დარწმუნება, აგრეთვე მყავს მე ძალიან ბევრი პირადი სანაცნობო ბიზნესში, რომელსაც შევეცდები რომ მაქსიმალურად დავაინტერესო და ჩავრთო თელავის განვითარებაში მონაწილეობის მიღებით და ამ ჩემი არჩევის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, იმ ვადაში, რომელიც მოცემული მექნება ამ შემთხვევაში მე თუ ამორჩეველი დამიჭერს მხარს, ისევე როგორც ტურიზმის განვითარების კუთხით მაქსიმალურად ვიზრუნებ იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტი ბიზნესმენი მოვიძიო ქალაქში აქ წარმოების თუ კომერციული ოპერაციების განსახორციელებაში და ინვესტიციების შემოსავლად. რა თქმა უნდა, ნებისმიერი დაინტერესებული მხარე, მაგრამ მოგეხსენებათ, პირადი ნაცნობობა არ უშლის ხელს იმას, რომ ადამიანი დააინტერესო იმაში, რომ ქალაქისათვის სასიკეთო უშოთ და ბევრი საწარმო ააშენონ და ასე შემდეგ. ანუ თქვენ შეგიძლიათ დაარწმუნოთ თქვენი ყოფილი კომპანიონები იქნება ეს თუ ნებისმიერი ნაცნობები, რომ თელავში რაღაცა ბიზნესები წამოიწყონ. და თქვენ შეპირდებით რომ ეს ბიზნესები იქნება წარმატებული და მხარს დაუჭერთ. რა თქმა უნდა, მე მოვდივარ ბიზნესიდან 10 წლიანი გამოცდილება მაქვს ბიზნესში და ვიცი ბიზნესმენს თუ რა ენაზე უნდა ვესაუბრო იმისათვის რომ დავარწმუნო რომ ჩადონ ინვესტიციები ამ ქალაქში. კარგი. ბატონ პლატონ, თქვენ როგორ ფიქრობთ? არსებული ისევ დაუბრუნდეთ აი ამ კანონს თვითმმართველობაზე. საშუალებას იძლევა რომ ეს ყველაფერი რაც თქვენ ბრძანეთ, რეალობაში იყოს მოყვანილი და შესაბამისად ის შემოსავლები რომელიც იქნება ქალაქს, იქნება საკმარისი რომ განვითარდეს, არ დარჩეს ერთ ადგილას და უზრუნველყოს აი სოციალური პასუხისმგებლობების სრულიად შესრულება. ეხლა მოგეხსენებათ ჩვენ განვითარებადი ქვეყნის სტატუსი გვაქვს და განვითარებად ქვეყანაში ზოგადად ქვეყანაში და ჩვენს ქალაქშიც, არ ჩვენს ქალაქია გამონაკლისი, საკმაოდ დიდი დრო ჭირდება იმისათვის, რომ მივიდეს ქალაქი იმ ზღვრულ ნიშნულამდე, როდესაც შეიძლება შეინახოს თვითონ აქ არსებულმა გადასახადებმა, შემოსავლებმა და ასე შემდეგ. გარკვეული პერიოდი, რა თქმა უნდა, მოუწევს ქალაქს ცენტრალური ბიუჯეტიდან სუბსიდიის მიღება, მაგრამ ჩვენ ყველაფერი უნდა ვეცადოთ მოსახლეობასთან ერთად, ჩემს თანაქალაქელებთან ერთად, რომ რაც შეიძლება ამის როგორ ვთქვათ, ოპტიმალურად გამოვიყენოთ დრო, ჩემი არჩევის შემთხვევაში, რომელიც მექნება მოცემული, იმისათვის რომ ბევრი კარგი რამ სასიკეთო გავაკეთოთ და შესაბამისად ჩვენ შემოსავლები გავზარდოთ ჩვენს ქალაქში. კარგით. ახლა გეძლევათ ბოლო წუთი ასე ვთქვათ, როცა შეგიძლიათ მიმართოთ თქვენ სამორჩეველს და უთხრათ, რატომ უნდა მოგცეთ ხმა. როგორც მოკლედ მე მივესალმები ჩემს თანაქალაქელებს, თელაველებს, ვეტყვი იმას, რომ ჩემს ქალაქს მიეცა უნიკალური საშუალება იმის, რომ თვითონ აერჩიონ მერი, თვითონ გადაწყვიტონ თუ როგორი მართველი უნდა ყავდეთ და ამ მოდელით, ახალი მოდელით, თვითმმართველობის მოდელით მიიღონ ის საშუალება, რომელიც ნიშნავს მათ აქტიურ ჩართულობას ამ ქალაქის აღშენებლობაში. მე პირადად ძალიან დიდი სულისკვეთებით ვარ გამსჭვალული მე და ცხოვრებაში ადამიანი აანალიზებს დგება მომენტი, როდესაც ადამიანი აანალიზებს იმას, რომ მას უგროვდება საკმაოდ ცოდნა და გამოცდილება, რომელიც შეუძლია მოახმაროს თავის ქალაქის პრობლემების გადაჭრას. და ვინაიდან მე ჩემს პიროვნულ კეთილდღეობაზე მეტად წინ ვაყენებ ჩემი ქალაქის კეთილდღეობას, გამომდინარე აქედან მივიღე გადაწყვეტილება და მინდა რომ ამ გადაწყვეტილებაში დამეხმაროს ჩემი ქალაქი, დამეხმაროს იმაში, რომ ჩვენ ქალაქს დაუბრუნოთ ღირსება, ჩვენ ქალაქს დაუბრუნოთ შესაძლებლობა იმის, რომ იყოს ერთ-ერთი თვალსაჩინო მოწინავე ქალაქი მთელს ქვეყანაში.